შეამსუბუქე მუხლები. უკაცრავად დღეს ბავშვთან ერთად ვარ, უბრალოდ არ შემეძლო რომ აქ არ მოსულიყავი და არ მეთქვა ის, რისი თქმაც მინდა. ჩემი ღრმა რწმენით ადამიანები არ უნდა დაიჭირონ იმისთვის, რომ ეწევიან მარიხუანა. მე არ მგონია რომ რამე ახალს ვიტყვი ამ თემასთან დაკავშირებით, ან რამეს ისეც ორიგინალურს, რაც ჩემამდე არავის უთქვამს, მაგრამ უბრალოდ მინდა დავაფიქსირო ჩემი პოზიცია, რომ არ მინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც თეორიული შანსი არსებობს იმის, რომ შეიძლება ადამიანი მარიხუანის მოწევის გამო 11 წლით ჩასვა ციხეში. თან უბრალოდ წარმოიდგინეთ 11 წელი მართლა ძალიან ბევრი არის. 11 წელი რა, ერთი წელიც ბევრი არის იმათვის, ვინც არავის არაფერს არ უშავებს. მე ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი და ასეთი სასტიკი კანონმდებლობა არსად არ შემხვედრია. და ვინც ჩემსავით ფიქრობთ ამ თემაზე, მოგიწოდებთ ყველას, რომ 2 ივნისს 18 საათზე კანცელარიის შენობასთან მოხვიდეთ. მე პირადად ჩემს ბავშვებთან ერთად მოვალ და გავაპროტესტებ ამ ამბავს. ციხე არის ძალიან კაცრი სასჯელი იმათვის, ვინც ეწევა.